Dinam fi dobi ce mă megobrebo, dar o sarhis tumrebo, dar o sarhis camom cerebo, ce nu-mi copebi dar o sarhse mi dat quen, dat quen fis gaișleba, a este daro, a se temase, tkveni bednirebis, formula, nahut, ra informația sk tavazopt daro, tkveni bednirebis, nahut, ra programa șetgeba, ra formula șetgeba, tkven twis. Programas gulisvob organebisgan, organebis tanqobas, ra organebitsgan lagdeba. Nahot, samqaro, ra betnier organebs gamoimetebs tkventvis. Darchit videos bolomde, miqurvet misminet, sheleba tkven iqot is betnieri, iqliani adamiani, vizedats rezonirdeba ai es programa, es arganebis ai es tanqoba, rats ikneba. Nahot, nahot ra ikneba, ra informatsia tkventis daros. Bednieri momavlis programaze daros gashla. Nahot. Rogor khedavt tkven, pirveli rikshi shevekitkhot, rogor khedavt tkven, tkveni fikrebi da tkveni depresia, ra gafikrebt? Ra gafikrebt chemo kargo, raze fikrobt, raze nerviulobt? Taro rebulsivite kitkheba, kho itsit? Aba shekhedet nakhet tkveni fikrebi da shetsqetil gznobebze, shetsqetul urtiertobaze, fikrebi, depresia. Magram ez bolomde shetsqetili ar aris, shansi gakvt. Perspektiva aris, rom gagzeldes, imito ro ak 2000, 2000 aris kidev, aris shansi, moklet. Gakvt shansebi, rom gagzeldes es urtiertoba da pironeba dagebrundet. Nahot, aba kidev ra chans tkventvis. Kidev ra chans pirad urtiertobasan dakavshirebit ra chans amovarda es argani. Pirovneba, romelits ragatsneirat dgas distantsiura tkventan mimartebashi da pikrobs dabrundes tu ara urtiertobashi. Gesmit, merqeobashia es adamiani. Tkven shegizliat mas gauadvilot nabijis gatmotkma. Ubralot shegizliat daurekot, moikitkhot da mas meti ki arunda ის დაგიბრუნდებათ. Აი ეს არის ამას არნახობთ თქვენ სამყარო კაროს არკანებით. სიტუაციაში, სადაც თქვენ დარდობთ, თქვენც გინდათ ამ ურთიერთობაში ყოფნა, მასაც უნდა ამ ურთიერთობაში ყოფნა. მაშინ რა არის დამაპყრობელი პრინციპები? პრინციპები, მე რატო გადავდგა ნაბიჯი, იმან გადმოდგას. აი ეს არის თქვენი პრინციპი. მეტი არაფერი. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას თქვენთვის, ამდენად სასიკე თუ ამდენად სიკეთის მომტანი არ ნახოთ. ამდენად სიკეთის მომტანია. ეს ურთიერთობა არის ძალიან დიდი სიკეთის მომტანი თქვენთვის, ნახეთ. დაკავშირებულია ყველა ფერთან, ოჯახის შექმნასთან, ფინანსურ კეთილდღეობასთან, სიყვარულთან, ურთიერთგაგებასთან, გამრავლებასთან, ამდენადაც აქ ბავშვიც ჩანს, ხო? Ენერგი პატარა ბავშვი. Მოკლედ, ეს სამი არკანი ერთგვარი პროგრამა პირად საკითხებთან დაკავშირებით თქვენთვის, ვისაც დედობა უნდა, ვისაც დაოჯახება უნდა, ვისაც ფინანსური კეთილდღეობა უნდა, ვისაც გადაუწყვეტია რომ შეიძინოს უძრავი ქონება, აი ეს არკანი, ეს არკანები არის მათთვის. ანუ ესე იგი ნერვიულობა პირად საკითხებთან დაკავშირებით უსაბუთოა. რამდენადაც ისევ თქვენ თვითონ ქმნით აი ამ პრობლემას. ადამიანთან გარკვეული პერიოდი ყოფილხართ, არის რაღაცა მცირე დაშორება. თქვენ თავს იგავებთ, ნაბიჯს არ დგავთ, ისიც შესაბამისად თავს იგავს და ნაბიჯს არ დგავს, ხო? რომელიღაცა მხარემ უნდა დაარღვიოს აი ეს რაღაცა თავისი პატიმოყვარული პრინციპი, უნდა გადადგათ ნაბიჯები და ასეთი მომავალი გელოდებათ თქვენ. Თქვენ ხართ ერთმანეთის ბედი, ასე ვთქვათ. ვნახოთ კიდევ, რა გელოდებათ კიდევ სამყარო რას გიმზადებთ. ისიც მასურს ტაროს თქვენთვის. ნახოთ. რაღაცა მკაცრი განსაცდელების მერე თქვენ გელოდებათ ჩემოკარგებო აი ეს ბედნიერება. ეს ადამიანი პირდაპირ მოაგელებს რარს. აქაც გამოჩნდა პირადი საკითხები. აი ეხლა ამ ეტაპზე ძალიან აქტუალურია, როგორც ეტყობა თქვენ ცხოვრებაში პირადი საკითხების თემა.
იმდენად აქტიურად მოდის აქეთ. Razedats pikrobt, იმის ირგვლივ ტრიალებს ეს ენერგია, ხო, ეს იცით, ხო? Თქვენ ახლა მიგზავნით აი ამ ენერგიას, ამ ფიქრებთან ერთად და არ უკითხულობს ამ ინფორმაციას. Პიროვნება, რომელიც აი რაღაცა ისეთი ცეცხლოვანი ცხენით მოაგელვებს ცხენს მოაგელვებს თქვენ ცხოვრებაში, მას უნდიხართ, მას მიზანში ყავხართ, ასე გული და სულით უნდიხართ მართლა და ეს ყველაფერი მიდის საით, აბა შეხედეთ, თქვენ თვითონ გაშიფრეთ, საით მიდის. Აქ არიან ბავშვები, თამაშობენ, ათიანის თასები, ნუ ძალიან ისეთი საზეიმო, ძალიან მხიარული, წყვილი და უხარიათ ბედნიერება, ხო, უხარიათ ერთად ყოფნა, უხარიათ სიმრავლე, ოჯახური იდილია და ასე შემდეგ. აი ესეთი სიტუაცია გელოდებათ. Მოდით აბა განვაგრძოთ ერთი კიდევ რაღება, ძალიან საინტერესოა. Შეგიძლიათ ეს იცით რა არის, ძალიან ისეთი ბევრი პროგრამები მოდის თქვენთვის, თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. განსაკუთრებით პირას საკითხებთან დაკავშირებით. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ. Aba vnachot kidev ramodis momavlidan, visi tkma unda taros tkventvis, visi tkma surs. Visi tkma surs taros tkventvis. Მომავლის საკითხთან დაკავშირებით ნახეთ, თქვენი გაძლიერება ჩანს. Ადრე თითქოს შემოჭილობას გრძნობდით, რაღაც ესეთი შემოჯარულია, ნახეთ, აი ესეთი ხმლების სიტუაცია არ გიშვებდა თითქოს რაღაცა ბედნიერების კენდრომ გადაგეთკათ ნაბიჯი. Ისეთი სიტუაცია ქონდათ წარსულში, მაგრამ ეხლა ნახეთ, ამოტრიალებული ჩანს, ეს ყველაფერი არის დასუსტებული. Ანუ ის ადამიანი, ანუ ის სიტუაცია, რომელი სიტუაციაც თქვენ გიღობავდათ გზას და არ გიშვებდათ წინ, ეს ყველაფერი წარსულში გადავიდა. Წარსულში გადავიდა. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ დიდი ნიჭიერი რეჟისორი ვერ ახართ თქვენი ცხოვრების, რამდენთაც გიჭირთ რაღაცა გზების მონახვა, გზების, რომელიც ბედნიერებისკენ გაგიყვანთ. Თუმცა აქ მაინც ჩანს თქვენი წილი ბედნიერება, რომელიც მოდის, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ რომ ეს დააჩქაროთ, ხო? Კი, როგორ არა, მოდის, გზაშია, ბედნიერება მოდის თქვენკენ. Მაგრამ არც ისე მალე მოდადგება, როგორც ნუ თქვენ გინდათ, იმიტომ რომ აქ არის რაღაც ესეთი დისტანცია ძირითად ბედნიერებასთან დაშორებული ხართ, დიდი დისტანცია. Აბა ვნახოთ. და მაინც ბედნიერება მოიჩქარის. Კი ბატონო, მაინც. Რა თქმა უნდა, ბედნიერება მოიჩქარის და ამას ვერაფერი ვერ გააჩერებს. Ეს არის თქვენი ინფორმაცია, ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ, თქვენი პროგრამის ნაწილია, თქვენი ბედნიერების ნაწილია ეს არგანი და ესეც კიდევ ადასტურებს, რომ თქვენს ბედნიერების ხაზზე რაღაცა უნდა მოხდეს, კარგი და ბედნიერი. Ახლა მომავალში ნახოთ ერთი წყალქვეშა დინებები, რა უნდა გაითვალისწინოთ თქვენ. Რა ფერხებს აი ამ ბედნიერების მოსვლას? Ვინ არიან ის ადამიანები თუ სიტუაცია თუ რა ხდება საერთოდ? Რა ფერხებს ამ თქვენი ბედნიერების დადგომას? Ვნახოთ წყალქვეშა დინებები, ვნახოთ წყალქვეშა დინებები. Გადაჭარბებული ფიქრი, გადაჭარბებული დეპრესია, გადაჭარბებული ნერვიულობა, რა იქნება, როგორ იქნება, თითქოს ართულებთ სიტუაციებს. Სანამ ნაბიჯს გადადგავთ, ძალიან დიდხანს ფიქრობთ. საერთოდ დინჯი ადამიანი ხართ, აუჩქარებელი, უფრო ნოსტალგიისკენ მიდრეკილი და უფრო ფიქრიანობისკენ მიდრეკილი. რაღაცას არ პატიობთ საკუთარ თავს. იცით როგორი, აი გამუდმებით მონანიე ადამიანი შეიძლება იყოს, მოინანიე და მორჩა. აპატიე საკუთარ თავსა, გაუშვი წარსულში. ის ცუდი მომენტები, ის ცუდი მოვლენები, რაც მომხდა რა თქვენ ცხოვრებაში, გესმით კარგად? ის ცუდი მოვლენები, ის განსაცდელები, რაც მომხდა რა თქვენ ცხოვრებაში, გადავიდა წარსულში.
დასრულდა ის ციკლი, დამთავრდა და ნუ ღარ მიყვებით ახლა თქვენი ფიქრებით აი ამ რაღაცა მოვლენებს და ნუტრიალებთ იმ მოვლენებში. ცხოვრება გრძელდება, გადადგით ნაბიჯები და ყველაფერი კარგად იქნება, ვინაიდან ამოვიდა არაერთი ამისი დამამტკიცებელი არგანი, რომელიც ადასტურებს, რომ თქვენ ბედნიერება გელოდებათ. Și bătăună, miznebi găcut, gegnebi găcut, uam ravi. Da, ce nebiscopi simt că ce găcliat, da, mi-ndă gătrat rom, ai am, așa că sust i nebiscopis, aram care nebiscopis, saputzolze, chance adamiani romelit, da gehmare bat, așa că helis amc vreli, helis amc vreli, ai, heli unde ceacci dot, vigațam da unde gagehvanot. Ai am răgază, așa cum tocat bobocari, dinaris, agelve bulerti, napiridan, meorem, schvidem, xares, unda gada gevanut. Așa tia damieni chans, ai. Așa tia damieni chans, romelitz, romelitz, ai am situațias gagari debt. Meores cu lva chans, băușuiani calim. Șeile ba ischalt, ischartis, băușuiani calbatoni. An arăria uțile beliru băușii caudet, ubralot, acțiuns adamiani, rumelsat, gada auhart, samși dobom chares, găge pant. Ha, aia este ti situația. De bolos, am avut echla samim nișnuluvani argani, razgetuit, razgetuit, rogorhedaus, quens, moma vals, mim dinare obsajaro gajlat, quens, vice mukargebom. Acve getrit rom, zalien, gada metabulat nuga seriozul, leptam informația, sramdenta cesari sađaro gașlat, kvenhart zalien beurni, da, vigața ze rezonir, deba vigața ze ara, tumca beuri comentarii pe șemodis, da, beuri madluba șemodis, rom, rezonir, da, rezonir, da, rezonir, da, meunebian, da, zalien miharia. Nahot ehla sami zirita di argani, tkveni momavlistvis, nahot, zgorhedal, tkvens momavals. Nu se ușlit hels im proceseps, nu se ușlit hels im proceseps, rațuna datgest cu enchovrebașii. Nu se ușlit hels. Acțian hart cu endrugorț ai imperatorii calii. Sartot, ezari zlieri figura. Da, agretve, raindi, tasebis raindi. Moglet, moma vali, moma vali, zirita dat. Ძირითადად იმოძრავებს აი ეს თემა, დაწყვილების თემა. Თქვენი განწყობით ნუ აფერხებთ აი ამ სიტუაციას. Თქვენი ნერვიულობით, თქვენი ფიქრებით, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Თითეული გაფიქრება, თითეული უარყოფითი აზრი დააბრკოლებს თქვენს ცხოვრებას, თქვენს პოზიტიურ მომავალს. Ასე რომ განეწყვეთ პოზიტიურად შემოკარგებოთ თქვენკენ, მოდის ძალიან ძალიან ცეთი კარგი ამბები, როგორც იმპერატორი ქალისი ამოხვედით. Შეიძლება მე ახლა მამაკაცი მიყურებდეს. Მამაკაცებო, თქვენ ხართ ეს შეყვარებული, რომელიც მიაბიჯებთ აი ასეთი ქალბატონისკენ. Ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. Მომავალს ხედავს ძალიან კარგად თქვენთვის. Visat ksurt daujaheba, visat ksurt uzravi koneba, visat ksurt sulieri sidliere, gajan saheba, jump teloba, finansuri sidliere, esaris matvis, ais basu hebi, dam fritit, dați gnadit, gați onasordit, informațiaris, gada sarevi, mogret momavalit kwenia. Gamuhatit kweni, madlierba videos komo, da like-et, visat mogret onatrat kmaunda. Ეს საჯარო გაშლა. Რაც შეეხება პერსონალურ ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Ვიმეორებ. 599 577 343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jump teloba, bednireba, argat copnada, pișeți-vă na conodet, omavol și cu dramte.